ორი საცხობი იყო პირველი ნიუთი, რომელმაც ვიბიძგა, რომ ამ მიმართულებით გვეფიქრა. ჩვენ ყველაფერი დავწყეთ არც ერთი ლარით და რემონტის დასრულება შევწელით უკვე დღეისთვის. ამ სიუცეს ვაკეთებთ იმ ხალხთან ერთად, ვინც წიგს ყიდულობს, მაგრამ ასევე წიგნები მოაქვს იმისთვის, რომ ჩვენ ბაზრობაზე გავყიდოთ. შეიძლება სტუდენტები იყოს მოხუცები, შეიძლება იყოს სტუდენტები, შეიძლება იყოს ჩვენი მეზობლები, რომლებსაც ხედავენ ამ პროცესს და მოისურვებენ, რომ რაღაც პროცესის ნაწილი გახდნენ ჩვენთან ერთად. გუშინ იყო ერთი გოგო, რომელმაც თქვა, რომ ჩემი უკვე იმდენი ნივთი არია, რომ თავს სახლში გრძნობა. თათავე როვაშვილი, ხმის წევრი და ამჟამად ჩართული ამ კაფის სივრცის მოწყობის ორგანიზებაში და საკითხში. ანა კამლაძე, მეც ხმის წევრი ვარ და მეც ჩართული ვარ ყველა დეტალში, როცა კი თავისუფალი რომ გამომჩნდებოდა ზოგადად, ეგრე გვაქვს რა, ეს პრინციპი მუშაობს ჩვენთან ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ჩვენგანი, მაქსიმალურად ვცდილობს, რომ გამოითავისუფლოს დრო, რომ მოვიდეს აქ და ან წავიდეს ელიავაზე და რაღაცები შეიძინოს, ან დაალაგოს, ან ნაგავი გაიტანოს, ან რემონტში დაეხმაროს. ხმარი მოძრაობა, რომელიც ცდილობს ხალხის ორგანიზებას კლასობრივი საკითხების გარშემო, და ეს კლასობრივი საკითხები ამ ეტაპზე არის გავალიანების საკითხი, საკვებზე, ჯანდაცვაზე, საცხოვრებელზე მისაწვდომობის საკითხი, საჯარო სივრცეზე წვდომის საკითხი და სხვა. ჩვენ როცა შევიკრიბეთ ერთი წლის წინ პრინციპულად თქვით უარი ფონდურ თუ დონორულ დაფინანსებებზე, მაგრამ ერთი წლის განმავლობაში მივხვდით, რომ ეს რაც ონლაინ სივრცე ჩვენი კამპანიებისთვის, ხალხთან ურთიერთობისთვის, აი რაღაცა ორგანიზების მცდელობისთვის საკმარისი აღარ იყო და გვჭირდებოდა სივრცე, მაგრამ ეს სივრცე ვერ იქნებოდა რაღაც ოფისული სივრცე, ხო? იმიტომ რომ ჩვენ საჭიროებებს ბოლომდე ვერ დაფარავდა ეს. ამიტომ როცა ამის ფიქრის პროცესში ვიყავით, ამაში მოგვეხმარნენ ჩვენი მეგობრები, იმიტომ რომ პირველმა ჩვენმა მეგობარმა გვითხრა, რომ გვაჩუ ჩვენმა მეგობარმა და გულშემატკივარმა ასევე, რომ გვაჩუქებს პური საცხობს. და ამ პური საცხობის გარშემო დაიწყო კაფის ორგანიზება. რა, ეს პური საცხობი იყო პირველი ნივთი, რომელმაც ვიბიძგა, რომ ამ მიმართულებით გვეფიქრა. უბრალო ქართველი ვალსჩილ შემთხვევაში ოპერაციის გასაკეთებლად ან წამლის საკეთლად იღებს, ან საყოფაცხოვრებო პირობების გასაუმჯობესებლად. ახლა ხან ზღარიბაშვილმა თქვა, რომ წამლის ფასის პრობლემის მოგვარებას დარგის ძირითად მოთამაშეებთან, ანუ ფარმაცევტულ მაფიასთან დიალოგით აპირებს. მთავარი პრობლემა სახელმწიფოსთან გარიგებაში მყოფი ფარმაცევტული და სამედიცინო მაფია. ფარმობა არ დაარეგულირა წამლის ფასს. ეს ნიშნავს, რომ ისევ ნებადართულია წამლები პათოლოგიური ფასთამატით გაიყიდოს. შედეგად, სიცოცხლისთვის აუცილებელ მედიკამენტებზეც კი ფას თავად ფარმა მაფია ადგენს. დღეს საქართველოში როგორც ჰოსპიტალური, ასევე ამბულატორიული დაწესებულებების თითქმის 90%-ს კერძო სექტორი ფლობს. და რაც მთავარია, რატომ უნდა გამუნათებდნენ ყოველთვის, როდესაც სტრატეგიული რესურსების სახელმწიფო საკუთრებაში ქონაზე ვიწყებთ საუბარს, როდესაც ასეთი რესურსები ყველგან სახელმწიფო საკუთრებაში. ხმა არის ისეთი მოძრაობა, რომელიც ლაპარაკობს ისეთ საკითხებზე, რომლებიც ერთი მხრივ თავერტყის წესრიგიდან მიჩქმაულია და მეორე მხრივ წარმოგვიჩენენ ამ საკითხებს როგორც მიუღწეველს და შეუძლებელს. მაგალითად, ეფიწამლები, მაგალითად, უფასო სასკოლო კვება და ასე შემდეგ. რომელიც როცა რეალურად არათუ მიუღწეველი და შეუძლებელი, არამედ ზუსტადაც ჩვენი ეკონომიკის ფარგლებში სრულიად შესაძლებელია და ელემენტარულ და მარტივ დათვლადობაზეც კი რომ დავიყვანოთ, რითიც ხშირად მანიპულირებენ, რომ არ არის ჩვენი ქვეყნისთვის შესაძლებელი რაღაცები, იმიტომ რომ უბრალოდ ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა, ამ ხრივაც კი ტყუილია, არათუ იმაზე თუ ვისაუბრებთ, თუ რამდენი მნიშვნელოვანია ზოგადად გადანაწილება, თანასწორობა და ასე შემდეგ, ამაზეც კი, ანუ აქამდე ვიდრე მიხვალ, პრაგმატულადაც კი ძალიან მარტივად დასანახია, რომ ეს ყველაფერი საჭირო და განხორციელებადია. урбанул сивцеше, ай ყველამ ვიცით, რომ კაფე ნიშნავს, რაც დასვენების, ხო, გართობის ადგილს, დროის გაყვანის ადგილს, შეხვედრების ადგილს, მაგრამ კაფეს აქ
ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მივიწყებული ფუნქციაც, რომელიც არის ეს ორგანიზების ფუნქცია. მაგრამ ჩვენთან, ჩვენ პოლიტიკურ რეალობაში ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ ასე ცირცეში ყოფნა არის გაიგივებული საბაზრო ურთიერთობის, ანუ ამითი არის მოსაზღვრული რა, ჩვენ პრაქტიკაში ასეთი არაფერი არ არსებობს. ამ სივრცეს ვაკეთებთ იმ ხალხთან ერთად, ვინც აი ბარისთვის კაფელს ჩუქნის, ვინც წიგს ყიდულობს, მაგრამ ასევე წიგნები მოაქვს იმისთვის, რომ ჩვენ ბაზრობაზე გავყიდოთ, ვინც სკამებს ჩუქნის, არ ვიცი, აი მანც ნიუტებს გწირავს და თან რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხალხს ამ ნიუტებთან ერთად მოაქვს რაღაც იმედი ჩვენთვის რა, ანუ რასაც ჩვენ ესე პირდაპირ ვერ ხედავთ, ვიღაცები გვაჩვენებენ, რომ აი ერთად სხვანაირად შრომა და სხვანაირად ყოფნა შესაძლებელია რა. ჩვენგან გაჟღერდა პრინციპში ერთხელ უკვე, რომ ეს არ არის სოციალური კაფე, ეს არის პოლიტიკური კაფე. და ნუ ამათ შორის ამ კაფეო ბიჯნას კი არ ვავლებთ, მაგრამ რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ ეს ადგილი იყოს იმაზე მეტი, ვიდრე სოციალური კაფის მნიშვნელობა, რომელიც თავისთავად რაღაცად უფრო ვიწროზე ორიენტირებულია და რაღაც ტიპის დახმარებაზე ორიენტირებულია და გაწყიერებაზე. ჩვენ გვინდა, რომ ეს კაფე იყოს სივრცე და ადგილი, რომელიც იქნება გამაერთიანებელი ერთი აზრის გარშემო, ბევრი სხვადასხვა ადამიანის, ბევრი სხვადასხვა ტიპის საზოგადოებიდან გამოსული, პატარა ჯგუფიდან გამოსული ადამიანი, შეიძლება ეს ადამიანები იყოს მოხუცები, შეიძლება იყოს სტუდენტები, შეიძლება იყოს ჩვენი მეზობლები, რომლებსაც ხედავენ ამ პროცესს და მოისურვებენ, რომ რაღაც პროცესის ნაწილი გახდნენ ჩვენთან ერთად და ეს პოლიტიკური აზრი გავრცელდეს და რაღაცნაირად გქონდეს სივრცე, სადაც გვექნება ერთად ზრდის, ერთად წინსვლის და რაღაცნაირად მეტი კომუნიკაციის და ერთმანეთთან საუბრის და გაზიარების საშუალება. იმისთვის, რომ ვისაუბროთ რატომ გვინდოდა, რომ ამ კაფის დაფინანსება ყოფილიყო სახალხო სრულად და არაფერი საერთოდ არ მიგვეყო არც ერთი ლარი დონორი ორგანიზაციებიდან, ან რაიმე ოფიციალური უწყებიდან, არის ერთი მხრივ ის, რომ ჩვენ ძალიან მკაფიოდ გვინდოდა, რომ სახალხო ერთიანი ძალებით გაკეთებულიყო ის, რაც გაკეთდება. ყველას მოეძებნა თავი ამ იდეაში და პრინციპში ასე მოხდა, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერი დავწყეთ არც ერთი ლარით და რემონტის დასრულება შევწელით უკვე დღეისთვის და ფაქტობრივად რაც გვინდოდა და რაც მიზნად დავისახეთ, ეს ყველაფერი თითქმის უკვე ხედავთ, რომ ბოლოსკენ მივიყვანეთ. ჩვენ გვინდოდა, რომ თავისუფალი დღის წესრიგებისგან ყოფილიყავით თავისუფალი სრულად. და გვესაუბრა მხოლოდ იმაზე, რაც ჩვენთვის არის პრიორიტეტული და მიგვაჩნია, რომ დღეს ჩვენ საზოგადოებას აწუხებს და არ ქონოდა არავითარი ვალდებულება, რომ ეს სიმართლე ყოფილიყო ან სხვანაირად ნათქვამი, ან უფრო შელამაზებული, ან ხელოვნურად გამძაფრებული სხვა აქცენტებით. პირველი პოსტი დავწერეთ, სადაც ვითხოვეთ 15000 ლარი და ვთქვით, რომ ეს ფული გჭირდებოდა რემონტისთვის. რაღაც პერიოდში მივხვდით, რომ ჩვენი ნიუტები შეგვეძლო რა გაგვეყიდა რა, ანუ რაც ჩვენ წევრებმა, რაც 20-მდე ადამიანმა გადმოვალაგეთ სახლიდან ციგნები და ნიუტები და გავაკეთეთ რაღაც სახალდახალო ბაზრობა. და სინამდვილეში ეს ბაზრობა გვინდოდა რა ყოფილიყო გარესივრცეში, მაგრამ წვიმებიანი დღე იყო და გადავწყვიტეთ, რომ ყოფილიყო ონლაინ და ამ სივრცეში და სრულიად მოულოდნელად მართლა აღმოჩნდა, რომ არსებობს ძალიან ბევრ ადამიანში ეს მონაწილეობის სურვილი აი ამ კაფის გასაკეთებლად და მოდიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ იდეებს გვიზიარებენ, რომ ისადღაც ევროპაში ნანახი აქვს დაახლოებით ესეთი სივრცე და როგორ ფუნქციონირებს და დღეები როგორ შეიძლება იყოს გადანაწილებული. მოდის ადამიანი, რომელიც მენიუს შედგენაში გვეხმარება და დაკუება ჭურჭლის საყიდლად, რა შეიძლება გამოდგეს, რა შეიძლება გამოდგეს. არიან ადამიანები, რომლებიც რემონტში გვეხმარებიან. მოდიან ადამიანები, რომლებიც მაგალითად ჩუქნიან თავის ნახატს, მაგრამ თან გვეუბნებიან, რომ აი სახლში როცა თქვეს, რომ ჩვენთან მოდიოდნენ, დედამ გამოატანა ასევე თავის ნახატები და პატარა დამ გამოატანა საბავშვო წიგნები. უცხო ადამიანები მოდიან და გვეუბნებიან, რომ აი თქვენ გულშემატკივრად მაგალითად რო იყავით ზუგდიდში ჩასულები და იქ რო არიგებდით ფარმაციის აკითხსა პროკლამაციებს. მოდის ვიღაც გვეუბნება, აი თქვენ რო სკოლაში ბავშვთა უფასო კვების კამპანია რო დაიწყეთ, იქიდან თვალს გადეონებს და აი ძალიან გვიხარია, რომ ეხა ფიზიკურ სივრცეში თქვენი
ნახვა შეგვიძლია. გუშინ იყო ერთი გოგო, რომელმაც თქვა, რომ ჩემი უკვე იმდენი ნივთიარია, რომ თავს სახლში გრძნობა. პრინციპში ეს ანუ ამ ბაზრობამ ძალიან გამართლა, იმიტომ რომ ბაზრობაზე მოგროვებული ფული შევძელით მაგიდების შეკვეთა. კაროლო კაჭარავას და ამ გვაჩუქა კაროლოს ნახატი ჩვენი კაფესთვის, რომლის გარშემო აუქციონი გავაკეთეთ და რა დასრულდება, გვეცოდინება დაახლოებით რამდენ ფულს, რამდენი ფული გვექნება ამისგან და ფიქრობთ, რომ უკვე შეგვილია კაფის ნივთები ვიყიდოთ. გარდა იდეების, რომელზეც ვისაუბრეთ, ამ სივრცის არსებობა ვისთვის ნიშანდობლივი იქნება იაფის აკვები. რაც გვინდა, რომ შვება იყოს ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც აქ მოვა და ფუფუნებაც არის ძალიან ბევრი ადამიანისთვის ასეთ სივრცეში მისვლა და ერთი დღით დაჯდომა. ზოგი ადამიანი ამას ვერ ახერხებს თვეობით, ვერ ახერხებს წლობით და თავისთავად იდეებამდე მისვლაც კი ძალიან რთულია მაშინ, როცა ფიზიკური კონტაქტის ფიზიკური საშუალება არ გაქვს, ხო? იმიტომ რომ უბრალოდ მიუწვდომელი არის მატერიალურად ნებისმიერ ადგილას მისვლა, ლუდის დალევა, სენდვიჩის ჭამა და თანამოძრებთან საუბარი. ამ სივრცის ფუნქციურად მთავარი მიზანი უნდა იყოს, რომ ადამიანებმა აქ იპოვონ მოკავშირეები იმისთვის, რომ მე ერთად შეძლონ უკეთესისთვის ბრძოლა რა. იქნება ეს საცხოვრებელი, იქნება ეს საჯარო სივრცე, იქნება ეს საკვები. თავარი რაც არის, ეს კაფე არ იმუშავებს მოგებაზე. ამ არაკომერციული ფარგლებშიც მაინც ვაჩვენებთ, რომ ადამიანები, რომლებიც აქ იმუშავებენ, ღირსეული ანაზღაურება მათთვის და თან ყველასთვის, იქნება ეს დაბალშემოსავლიანი ადამიანი, იქნება ეს სტუდენტი, რომელსაც რეგიონიდან არჩენს ოჯახი, იქნება გვერდზე კორპუსის მაშენებელი, მშრომელი თუ ვინმე სხვა, ყველასთვის იქნება მისაწვდომი საჭმელი, მოკლედ რა.